შემოვიდნენ ლეიბზე 45 კილოგრამის მონაწილენი. წითელი ფორმით გახლავთ გოგა სურმანიძე აჭარა, მისი მეტოქე კი ქუთაისელი გუგა მაჭარაშვილი. ძალიან სწრაფად იწყება ახაც შეხვედრა, სწრაფი მაღალი ტემპია პირველივე 10 წამში. თქოს ილოძე შესვლა თავიდან დაიწყო მაჭარაშვილმა, მაგრამ კარგად დაბლოკა შემდეგ იგი სურმანიძემ, რომელმაც ეხლა მშვენიერი ტრიალით შემოგთავაზა და 2-0 დაწინაურდა. ქუთაისელთა ყოველ შემთხვევაში მაჭარაშვილის შეხვედრაზე ხა გამოჩნდა მწვრთნელის ადგილას, სეკუნდანტის ადგილას ბექა ლომთაძე, მსოფლიოს ჩემპიონი ჩვენი. ახაც მორიგი მწვავე ეპიზოდი, ნახოთ რომელი ისარგებლებს ამ პოზიციურ ბრძოლაში. საბოლოო ჯამში ელენიტა ბლეშმა აღნიშნა გარეთ გასვლა, ზონიდან გასვლა და არცერთი ქულა შეფასება არ გაკეთებულა, გომში გააგზავნა მან შეხვედრა. აქ პირდაპირ მიაწვა და გადააგდო მეტოქეს არძენაძე სურმანიძე და კიდე ორი ქულა 4-0. შეიძლება ითქვას, რომ პირველ წამებში ერთი წუთი გავიდა უკვე და სურმანიძემ შტურმი მოუწყო მაჭარაშვილს. აი ეხლაც ეს იყო ილეთი და არა წრიდან გაყვანა, ვინაიდან დაიწყო შიგნიდან და დასრულებისას გადავარდნენ გარეთ. 6-0 გახლავთ გოგა სურმანიძის სასარგებლოდ უკვე ანგარიში. გომში გრძელდება ისევ შეხვედრა, 40 წამირჩება პირველი პერიოდის დასრულებამდე. ქონდა ერთი ცდელობა კიდევ ერთხელ ფეხის შესვლის მაჭარაშვილს, თუმცა აქედანაც კარგად ისარგებლა და მშვენივრად ისარგებლა სურმანიძემ, რომელმაც ძალიან კარგი გდება გვაჩვენა. 8-0 უკვე და ისევ აგრძელებს სურმანიძე შეტევას. აი უკვე წმინდა მოგებას დააფიქსირა, ჯერ 12 წამია პირველი პერიოდის დამთავრებამდე. საკმაოდ დამაჯერებელი და დიდი უპირატესობა 10-0 სურმანიძის სასარგებლოდ.